ახლა დილის შოუში ჩვენი მაისკას რუბრიკის ჯერით დადგა ჩვენს დროა ჩვენს ეთერში. Მოდი გიო. გიორგი. დილამშვიდობის. მაისკას გეძახეთ, აი ასე პირდებით. ძალიან უშუალო გოგოები არიან რა. მამიწყდება ხოლმე რაღაცეები. როგორ ხართ, როგორ შესანიშნავს მშვენივრად, რა თქმა უნდა პირველად გამოვიძინე კარგი. ოი, რა კარგია. გეთყობა საერთაშორისო მიხნედი, ამიტომ ნაჩუკა. მშვენიერ განწყობაზე. კი, ამინდი გადასალია. და თან რაღაც საინტერესო თემაზე ვიცი. კი, ძალიან საინტერესო თემით ვარ დღეს. სულ რამდენიმე დღეში თბილისის ფოტო ფესტივალის ფარგლებში გაიხსნება გამოფენა სახელწოდებით გაზაფხული იყო, როცა იკაროსი დაეცა და ეს გამოფენა წარმოადგენს 9 ეკრანიან ვიდეო ინსტალაციას, სადაც წარმოდგენილი იქნება ქართველი, ამერიკელი და ევროპელი ფოტოგრაფების 100-მდე ნამუშევარი. აღსანიშნავია, რომ ეს არის პირველი ფიზიკური ღონისძიება, რომელიც პანდემიის დროს ჩატარდება რეალურ სივრცეში ფოტოფესტივალის ფარგლებში. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ქართველი ფოტოგრაფების საბა გორგაძის, დავით მესხის, გიორგი ნებიერიძის ნამუშევრები, ასევე ნატა სოფრომაძისა და მასუმ წარიაშვილის პროექტი და კიდევ ერთი საინტერესო ფაქტი არის, რომ პრესტიჟული ფოტო აგენტოს მაგნუმის გამოფენა Made in USA-ის ნახვა შეიძლება მაყურებელს გამოფენაზე, რომელიც აერთიანებს სააგენტოს 15-მდე ფოტოგრაფის მიერ აღბეჭდილ ამერიკის შეერთებულ შტატებს. და დღეს ჟურნალ ჰემოკის რუბრიკის სტუმრები იქნებიან თბილისის ფოტოგრაფიისა და მულტიმედიის მუზეუმის დირექტორი ნესტა ნიჟარაძე და ამერიკის საელჩოს კულტურის ატაშე კრისტოფერ ანდერსონი, რომლებიც მინდა რომ სტუდიაში მოვიწვიოთ და მათთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით. და საუბრის წარმართვაში ასევე გიგი ციკლაური დაგვეხმარება. გიმანი, მოგესალმებით. დილამშვიდობის. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. ვიხარია რომ კარგ თემაზე ვიწყებთ საუბარს და თან ისეთ შეგრძნება აქვს რომ ცოცხლდებით ნელ-ნელა და ფიზიკურად ტარდება უკვე ღონისძიებები და არა ონლაინ რეჟიმში. ვიხარია და მოგვენატრა ძგავსი ღონისძიებები. კი, ნამდვილად მნიშვნელოვანი არის, რომ პირველი ფიზიკური ღონისძიება იქნება თბილისის ფოტოფესტივალის ფარგლებში პანდემიის დროს, რომელიც ჩატარდება. დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმრები და ნესტან პირველი შეკითხვით თქვენთან გადმოვალ. მაყურებელს რომ განვუმარტოთ გამოფენის სახელწოდება და ასევე გამოფენის კონცეფციის შესახებაც რომ ვისაუბროთ. ა გაზაფხული იყო იკაროსი რომ დაეცა. ასეთი სათაური აქვს ჩვენს დიდ ინსტალაციას. მართალბზანდებით გიორგი, ეს არის პირველი ფიზიკური ღონისძიება, რომელიც ხოჩორის უკვე 2 წელია ვერ გავაკეთეთ და ეს პროექტიც, რომელიც საელჩოს დახმარებით და მხარდაჭერით დაიწყო, ჯერ კიდევ შარშან უნდა გვეჩვენებია, შემდეგ სექტემბერში უნდა გვეჩვენებია, ახლა ოქტომბერში უნდა ვაჩვენოთ და იმედია ვაჩვენებთ 27-ში. გავხსნით, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნამუშევარია. რატომ გაზაფხული იყო, როცა იკაროსი დაეცა? იმიტომ რომ იცით რომ პროგრამის დიდი ნაწილი არის ამერიკული ფოტოგრაფია, ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მოგვეცა შესაძლებლობა აი ესეთი მოცულობით ამერიკული ფოტოგრაფია და ამერიკელი ფოტოგრაფების ნამუშევრები გაგვერთიანებინა, ფაქტურად ერთ საუკუნეს ფარავს და ამონარიდი არის ეს ძალიან ლამაზი ფრაზა ამერიკელი პოეტის უილიამ კარლოს უილიამსის ლექსიდან, სადაც იკაროსი ვარდება, იკაროსი რომელიც მზისკენ მიფრინავს, რომელსაც ფრებთები ვარდება და სამწუხაროდ ვერავინ ვერ ამჩნევს ამას, ვერც ის ფერმერი რომელიც მიწას ამუშავებს გაზაფხულზე, ვერც ზე, ვერც ზღვა და ესეთი ჩუმი ზღვაში ვარდნის ხმა შეუმჩნევლი რჩება და ჩვენთვის იქიდან გამომდინარე რომ ეს პროგრამა რომელიც შეიკრა ამ ინსტალაციის ფარგლებში ჩვენი რეალობის და დღევანდელი სამყაროს ძალიან დიდ სურათს ქმნის და ახლოს მოაქვს ის ხმები, ის იმ ადამიანების ცხოვრება, რომლებიც ხშირად ძალიან შორს არიან, არც ვიცით არაფერი და რაღაცნაირად გვინდოდა რომ აი ესეთი ძალიან ლამაზი და ძალიან ძლიერი და სულისშემძრელი ფოტოგრაფიის მეშვეობით
ეს ინდიფერენტულობა, რომელიც ხშირად თანამედროვეობის თამდევი არის ხოლმე, რაღაცნაირად შეგვერყია და ახლოს მოგვეტანა ის, რაც არის შორს. აი ამიტომ არის იკაროსი, რომ დაეცა, გაზაფხული იყო და შევხედავთ ძალიან მაღალი კლასის ფოტოგრაფის მეშვეობით დავინახავთ სამყაროს, რომელიც არის ჩვენი სამყარო, ჩვენი რეალობა, ადამიანი, რომელიც ხო და რო არ დარჩეს შეუმჩნეველი, რო თუნდაც ემპათია არ დაგვავიწყდეს და მე ვფიქრობ ამისთვის ვიზუალური თხრობა და ფოტოგრაფია, ისევე როგორც ვიდეო, ზოგადად გამოსახულებას საოცარი ძალა აქვს და საოცარი ზემოქმედება აქვს და ესეც ჩვენ იარაღია, სხვა იარაღი ჩვენ არ გვაქვს. ძალიან პოეტური სახელწოდება არის და საინტერესო და გიხმობს რაღაცნაირად, რომ მიხვიდე და გაეცნო ნამუშევრებს. ნესან, ქართველ ფოტოგრაფებზე კითხავ, მათ ნამუშევრების შესახებ რომ გვითხრა და ასევე საინტერესოა ნატასო ფრომაძის და მასუმ წარიაშვილის პროექტი იქნება, როგორც ვიცი, წარმოდგენილი. კი, რომელიც არშანი იყო უკვე მზად, როდესაც უნდა ჩაშვებულიყო, ასე ვთქვათ, ლონჩი უნდა ყოფილიყო რეკლესის და მაშინ სწორედ გაკეთეთ კოლაბორაცია, გავაკეთეთ საიჩეო, რომელიც აერთიანებდა ამ ახალი ბრენდის და მის უკან ესეთი ძალიან დიდი ისტორიის, ძალიან ემოციური ისტორიის რაღაცნაირად გაერთიანების საშუალება მოგცა ამ პროექტზე მუშაობამ და ძალიან საინტერესო ნამუშევარია ქართველები. ასევე მე ვფიქრობ, ყველასთვის უკვე კარგად ცნობილი ორი ავტორი არის, ეს არის დათო მესხი და გიორგი ნებიერძე, რომელიც არამხოლოდ საქართველოში იციან უკვე მაყურებელმა, იცის არამედ ევროპაშიც, მათ ძალიან ცეთ მნიშვნელოვანი უკვე რეპუტაციაც აქვთ, ახალი ნამუშევრები არის, ამიტომ მე ვფიქრობ, მაყურებლისთვის საინტერესო იქნება მათი აღმოჩენა და ეს იყო ჩვენი გზა, ესეთი აი რაღაცნაირი ქართული ფოტოგრაფიის ახალი ტალღა, ახალი ვარსკვლავი ახალი დიდი სახელებისთვისაც დაგვეთმო აი ამ პროგრამაში, რომელიც ნამდვილში ძალიან ბევრ, ძალიან დიდ სახელს აერთიანებს, რომ ქართულ ფოტოგრაფებსაც და არტისტებსაც ქონოდათ იქ ის ადგილი, რომელიც მათ ნამდვილად აქვთ. დიდი მადლობა. შემდეგი კითხვით კრისტოფერთან გადავალ. როგორც დასაწყისში აღნიშნე, გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება პრესტიჟული ფოტოსააგენტოს მაგნუმის ფოტოპროექტი Made in USA, რომელიც აერთიანებს 15-მდე სააგენტოს ფოტოგრაფს და მათ აღბეჭდილ ამერიკის შეერთებულ შტატებს. კრისტოფერ, ამ გამოფენის და ზოგადად საალჩოს ჩართულობის შესახებ რომ გვესაუბროთ. გმადლობ. ეს არის ცნობილია, რომ ამერიკა და საქართველო არიან სტრატეგიული პარტნიორები და ეს ნიშნავს, რომ საელჩოში ჩვენ გვაქვს ძლიერი თავდაცვის თანამშრომლობის პროგრამა და ასევე ბევრი ეკონომიკური განვითარების პროგრამა, მაგრამ ასევე ჩვენ გვაქვს დიდი კულტურის ჰარჩუჯეს პროგრამა. და რატომ? იმიტომ, რომ კულტურა არის ძალიან კარგი გზა გაცნობდით ერთმანეთს უკეთესად. და ამ პროექტ განსაკუთრებით არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ არის მრავალფეროვანი ფოტოგრაფი ამერიკიდან და არის ძალიან თანამედროვე და ისტორიული ფოტო. ერთი ლირიკული გადახვევა შეიძლება თემას, რომელიც თ სულ ცოტა ხნით რამდენი ხანია რაც ქართულს წავალთ ფანტასტიკურად საუბრობ და გაგიჭირდა თუ არა. არის ისტორია, მაგრამ იხო ძალიან რთული, არის ლამაზი ენა, მაგრამ რთული. იხო ათი თვე. ათი თვე. ბრავო. ფანტასტიკური შედეგია ნამდვილად. ეს არის ერთი მეორე ასპექტი. ფოტოგრაფია არის და არ არის ენის ბარიერი ფოტოგრაფია. ნამდვილად ეგეთ ახმებს. დიდი მადლობა კრისტოფერ და ნესთან, მინდა რომ შევეხოთ ევროპელი ფოტოგრაფების ნამუშევრებსაც, რომელიც წარმოდგენილი იქნება გამოფენაზე, ორი ოდესი თქვით რომ გითხრათ ამ ნამუშევრების შესახებ. აი ესე მე ზოგადად თქვით ინსტალაციის ეს მთელი
პროგრამის სქემა რო წარმოვიდგინოთ, ეს არის წამყვანი ნაწილი ამერიკული ფოტოგრაფია. მე დავამატებდი, რომ მაგნუმის აგენტოს გარდა, რომელიც აბსოლუტურად მართალი ხართ, გიორგი 15-მდე ფოტოგრაფის ნამუშევარს აერთიანებს და ფარავს ფაქტიურად ერთი საუკუნის მონაკვეთს ამერიკული ფოტოგრაფიის, მაგრამ ამის გარდა არის ძალიან მნიშვნელოვანი აი ესეთი დიდი სტატები ამერიკული ფოტოგრაფიის, რომელთ მაგალითად ალფრედ სტიგლიცი, სტეიხენი, პოლ სტრანდი და ასე შემდეგ, რომლებმაც განსაზღვრეს ფაქტიურად მეოცე საუკუნეში ფოტოგრაფიის განვითარების ესეთი ძირითადი ხაზები. არის და არის ასევე ძალიან თანამედროვე ფოტოჟურნალისტიკა ამერიკელი ფოტოგრაფების მიერ წარმოდგენილი. მაგრამ ასევე ძალიან დიდი ნაწილი არის და ამასაც პირველად ვაკეთებთ, ძალიან ფართოდ გვაქვს წარმოდგენილი ესეთი ნამდვილი ახალგაზრდა, რასაც ახლავთ ტრენდულად თქვა, emerging photography ევროპიდან. და თბილისის ფოტოფესტივალი 2020 წელიდან შეუერთდა დიდ ევროპულ პლატფორმას, ეს არის Futures, ანუ ისინი ვინც მომავალს, ანუ მომავლის ადამიანები. და ეს პლატფორმა მიზნად ისახავს ახალგაზრდა ევროპული ფოტოგრაფიის მხარდაჭერას, ხილვადობის შექმნას და ასე შემდეგ. და ძალიან გვიხარია, რომ თბილისის ფოტოფესტივალიც ასეთ წმინდა ევროპულ წარმოდგენას ბაში ერთ-ერთი წამყვანი ინსტიტუცია არის. შესაბამისად მოგვეცა შესაძლებლობა, რომ წვდომა გვქონოდა აი ამ ახალ სახელებთან, ახალ ვარსკვლავებთან, რომლებიც დღეს ქმნიან, უკვე იწყებენ შექმნან ამინდი, ასე ვთქვათ, ევროპულ ფოტოგრაფიაში. მათი ნამუშევრებიც იქნება წარმოდგენილი და ესეთ რაღაც ეკრანებზე არის გადანაწილებული, რაც მე მგონი ძალიან სანა მოდი თავისუფლად. ხილეთ რეგულაციების დათვლა, მაგრამ მოგწანდით, იმიტომ რომ ამ მასშტაბის ვიდეო ინსტალაცია არ გაგვიკეთება. ისიც უნდა თქვა, რომ გახსოვთ ალბათ ჩვენ დიდი ხნის კავშირები გვაქვს და გახსოვთ, რომ თბილისის ფოტოფესტივალის ცენტრალური ღონისძიება იყო ფოტოგრაფიის ღამე, რომელიც ძალიან დიდ პუბლიკას კრებდა თბილისის სხვადასხვა ურბანულ ნაწილებში, მაგრამ ამას პანდემიის გამო, რა თქმა უნდა, ვეღარ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ვერ ვკრებთ ამ რაოდენობის ადამიანებს. და აი ეს ვერსია, რომელიც დაგხვდებათ თბილისის ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმში სტამბაში, როდესაც მობძანდებით, ეს არის პანდემიაზე მორგებული აი ეს ვიდეო ინსტალაცია. რაღაცნაირი ახალი ფორმატისკენ გვიბიძგა შექმნილმა სირთულეებმა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ეს სივრცეც რაღაცნაირად დაიტვირთება, იმიტომ რომ გახსნიდან მალევე, პრინციპში მალევე დაიწყო რა პანდემია. კი, ძალიან გაგვიმართლა. ძალიან გაგვიმართლა. 2019 წლის სექტემბერში გაიხსნა მუზეუმი და 2020 წლის მარტში დავიკეტეთ. მე იცით უკვე ისტორია, როგორც ამ თავს 2 წელია გახსნილები ვართ, ამ 2 წლიდან წელიწად ნახევარია დაკეტილები ვართ, მაგრამ აი ეს არ გვიშლის ხელს იმაში, რომ ძალიან აქტიურები ვიყოთ, ან ძალიან კარგად მოვერგეთ ესეთ ონლაინ ვირტუალურ ცხოვრებას და რაღაცა საქმიანობას, მაგრამ ბუნებრივია ეს ფიზიკური ღონისძიებები ფესტივალსაც აკლია, მუზეუმსაც და მე მგონი თითოეულ ჩვენგანსაც. და ეს არის რაღაცნაირად ესეთი ძალიან კარგი შანსი გვეძლევა, რომ ნუ ბოლო-ბოლო ორი პირბადე და ეგ არის. კი, რამდენი? აი, ორი პირბადე და ზღვა შთაბეჭდილებები, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, პირველად არის ამ მასშტაბის ამერიკული ფოტოგრაფია წარმოდგენილი თბილისში. არასდროს არ ყოფილა ამდენი ნაჩვენები 20 საუკუნის დასაწყისში. ის მასშტაბს რომ ინტერესი ძალიან დიდია კონკრეტულად ფესტივალის მიმართ. კი, და ევროპული ფოტოგრაფია, ქართული და ასე შემდეგ, ანუ ძალიან ბევრი მარკეტი ფოტოგრაფებისთვის არის რაღაცა პერსპექტივის გაშლის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რა? რა თქმა უნდა, კი, ზოგადად თბილისის ფოტოფესტივალი, რა ვიცი, და რაც არსებობს მას მე სწორედ ამას აკეთებს, რომ ქართულ ფოტოგრაფებს, ზოგადად ქართულ ფოტოგრაფიას მეტიც უფრო ფართოდ ვიტყოდ ვიზუალურ კულტურას, ცდილობს, რომ ესეთი რაღაცა სოფლიო და გლობალური ვიზუალური კულტურის კონტექსში მოაქციოს, იმიტომ რომ ტრადიციები, რომლებიც ჩვენ გვაქვს უკვე დაგროვილი, ან ის ახალი ტრადიციები, რომლებიც იქნება, ეს ჯერ კიდევ გასაცნობია არის დანარჩენი მსოფლიოსთვის, ეს მსოფლიოს ჯერ კიდევ აღმოსაჩენი აქვს და ამიტომ ეს მიმართულება ჩვენთვის ესეთი წამყვანი მიმართულება არის და ამის შედეგი არის ხოთ შორის ბევრი რაც უკვე მომხდარა და ქართველი ფოტოგრაფები, რომლებიც გასულან საქართველოს ფარგლებს გარეთ და სხვა პლატფორმებზე გამოფენილან და ნუ რა თქმა უნდა ამას გავაგრძელებთ.
და ძალიან მნიშვნელოვანი რომ მსგავსი პროექტების განხორციელებაში ამერიკის ელჩი გიგდგათ და ყოველთვის გეხმარებათ, ხო? ძალიან, რა თქმა უნდა, ეს გადამწყვეტი ფაქტორი არის, იმიტომ რომ ისეთი ცირე, მაგრამ მე ვიტყოდი ამბიციური პლატფორმებისთვის, როგორიც ჩვენი ორი პლატფორმა არის თბილისის ფოტო ფესტივალი და ფოტოგრაფიის მულტიმედი, ფოტოგრაფ თბილისის ფოტოგრაფის და მულტიმედიის მუზეუმი, ჩვენ არ ძალიან პატარა პლატფორმები, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან დიდი მიზნებით, იმიტომ რომ ვიცით როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ფოტოგრაფიის და დოკუმენტური გამოსახულების ძალა, არა იმისთვის რომ გავერთოთ და მხოლოდ გამოფენები ვაკეთოთ და გვიხაროთ ეს მერე, არამედ იმისთვის, რომ გამოსახულება გამოვიყენოთ იმ ცვლილებებისთვის, რომელიც თვლით რომ საჭირო არის ჩვენი საზოგადოებისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენი მხარდამჭერები, ამ ტიპის პლატფორმების მხარდამჭერები არიან, რა თქმა უნდა, ძირითადად საერთაშორისო ორგანიზაციები და საელჩოები. ამიტომ აი თქვა იმ უნიკალური პროექტის შეკრა, რომელიც ჩვენ მაგნუმთან თანამშრომლობით გავაკეთეთ, ხშარში რამდენიმე თვე ვიმუშავეთ ამაზე. შეუძლებელი იქნებოდა რომ არ ყოფილიყო მაგალითად ამერიკის საელჩოს დახმარება და ასე რამდენი პროექტი ჩვენ არ ვართ გამონაკლისი, ისე რომ აი ესეთ ხარდაჭერას ხია რეალურად სტრატეგიული პარტნიორობა. აბსოლუტურად და კრის ვეთანხმები იმაშიც, რომ კულტურა არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა იმისთვის, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ერთმანეთის შესახებ მეტი გავიცნოთ და მეტი გავიგოთ, უკეთესად გვესმოდეს რა არის საფუძველი ამ პარტნიორობის, რატომ არის ეს პარტნიორობა ესეთი მნიშვნელოვანი. და იმ კრისტოფერთან გადავალ კიდევ ერთი შეკითხვით, მაინტერესებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ამერიკის საელჩოსთვის საქართველოში კულტურის სფეროს მხარდაჭერა და კონკრეტულად ამ ღონისძიების შესახებაც, რომ გითხრათ თქვენი დამოკიდებულების შესახებ. მაგნუმ პროექტი, ეს პროექტი, ეს არის ძალიან ცენტრიზო, მითხრა რომ არის ორივე ისტორიული და თანამედროვე ფოტოგრაფია და ეს არის რვალფეროვანი იმახინ ამერიკაში, ამერიკიდან. მაგრამ ასევე მინდა თქვა, რომ ეს არის უნიკალური პროექტი ერთად. ჩვენ გვაქვს გეგმა, ძალიან საინტერესო გეგმა, ახალი პროექტი Library of Congress-თან ერთად. ეს არის ძალიან საინტერესო ისტორიული ფოტოგრაფი. და ეს არის ფიქრობ იქნება მალე, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ არის ძალიან ისტორიული ფოტო საქართველოდან, მაგრამ არის ამერიკაში. ეს არის მართლაც უნიკალური, ორ სიტყვას დავამატებდი კრის თქვენს ნებართვით, ვინაიდან უკვე ითქვა, იმიტომ რომ მართლაც უნიკალური პროექტი კეთდება, ეს არის ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკაში დაცული 19 საუკუნის საქართველო, მეტიც უბრალოდ სამხრეთ კავკასია ფოტოგრაფიაში ამ ტიპის გამოფენა არ გაკეთებულა, მაგრამ აი ახლა დავიწყეთ ერთად მუშაობთ ესეთი ისტორიული მნიშვნელობის გამოფენა, იმიტომ რომ ეს არის ის კოლექციები, რომლებიც დაცული არის კონგრესის ბიბლიოთეკაში და მინდა გითხრათ რა მასშტაბზეა ლაპარაკი, 50 მილიონი გამოსახულება არის კონგრესის ბიბლიოთეკაში დაცული, წარმოიდგინეთ და ნუ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ასევე საელჩოს დახმარებით გვაქვს წვდომა, ძალიან ესეთი აქტიური თანამშრომლობა მიდის ფოტოგრაფის მუზეუმსა და კონგრესის ბიბლიოთეკას შორის და საშუალება გვექნება გამოფენა ვაჩვენოთ, ანუ ის ფოტოგრაფია ჩამოვიტანოთ, რომელიც არ არის ჩვენთან დაცული 19 საუკუნის ის ფოტოგრაფია. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი კოლექცია გვაქვს, ბუნებრივია ჩვენც, მაგრამ ეს არის ის, რაც თავის დროზე არის და ესეთი დაილექა სხვა კოლექციებში და მათ შორის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მსოფლიო კოლექციაში კონგრესის ბიბლიოთეკაში. ძალიან დიდი მადლობა. არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ამერიკის საელჩო მუშაობს საქართველო მხოლოდ 30 წლის, მაგრამ ჩვენი კავშირი, ხალხური კავშირი არის უფრო გრძელი. რა თქმა უნდა, მართალია. ეგრეთ. დიდი მადლობა, რომ დღეს იყავით ჩვენი სტუმრები და ბოლოს რო ვუთხრათ უბრალოდ მაყურებელს, როდემდე შეეძლებათ გამოფენის ნახვა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ეთერის დათმობისთვის. მაყურებელს ჩვენი გამოფენის ნახვა შეიძლება 27 ოქტომბრიდან 27 ნოემბრამდე ერთი თვის განმავლობაში. აი, ერთი მსუყე თვე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებას გისურვებთ.